ჩვენი მიმოხილვის მეორე მატჩი თბილისის დინამო მასპინძლობდა გორის დილას. ეს შეხვედრა მოხდა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში. ვნახოთ რა შემადგენლობებით დაიწყეს გუნდებმა თამაში. ლიტოვჩენკო იდგა დინამოს კარში, ჩადუნელი, გველესიანი, სალუქვაძე, თოთაძე, ქარდავა, ზარია, პაპუნაშვილი, კიტეიშვილი, ჩაკვეტაძე, არაბული, ასეთი შემადგენლობა დააყენა კახაკაჭარავა. რაც შეეხება ზივარიეს, მუჯრიშვილი, მაჩაიძე, ყვახაძე, ქარქუზაშვილი, ეტოუ, ზარია, პაპავა, კირკიტაძე, წიქარიძე, ლეანდრო და ლეონარდო ასე გამოიყურებოდა გორის დილას ძირითადი შემადგენლობა. მე-19 წუთზე გაიხსნა ანგარიში ამ მატჩში ძალიან კარგი სოლო რეიდი ბაქარ ქარდავას შესრულებით და ბაჩანა არაბულს გააქვს პირველი გოლი ამ შეხვედრაში. ბაჩანა არაბულის ეს უკვე მეორე გატანილი ბურთია მესამე ტურში ეროვნულ ლიგაში. მის გარდა დინამოს შემადგენლობიდან გოლი ჯერ არავის აქვს გატანილი. ჩავარდა ამ ეპიზოდში გორელთა დაცვა, ჯერ ლაშა პაპუნაშვილს შეეძლო ბაქარ ქარდავას გადაცემის შემდეგ ანგარიშის გახსნა ამის გაკეთება ვერ მოახერხა, მაგრამ შემდეგ უკვე კარის ხაზიდან მოახერხა ანგარიშის გახსნა ბაჩანა არაბულმა. ეს არის მომენტი, როდესაც გათანაბრდა ანგარიში. უნდა აღვნიშნოთ, რომ ლეანდრო რიბეირო მერვე ნომერი გორის დილასი შესანიშნავად გამოიყურებოდა მთელი მატჩის განმავლობაში, უამრავ პრობლემას უქმნიდა ორივე ფლანგიდან დინამოელ მცველებს და პირველი საგოლე პასიც სწორედ მის ანგარიშზეა, იაქტიურა მარცხენა ფლანგიდან და თენგიზ წაქაძის გოლით გაათანაბრა გორის დილამ. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ თენგიზ წაქაძემ საათასო დაპირისპირებაშიც გამოიჩინა თავი, ჰეტრიკი შეასრულა გორის დილას მე-10 ნომერმა. ისევ დინამოს შეტევა კიტეიშვილი აწვდის საჯარიმოში, ურტყამს კარის მიმართულებით გიორგი ჩაკვეტაძე და წინვალესეივი შემოგთავაზა აქ მიხეილ მუჯრიშვილმა. ძალიან კარგად გამოიყურება გორის დილას მეკარე, ფანტასტიკური ბურთის მოგერიება მოახერხა. აქ უკვე დინამოს კარის მიმართულებით განვითარდა იერიში, წაიქცა თბილისელთა საჯარიმოში დავით კირკიტაძე და ყრუაშვილი შეხვედრის მთავარი მსაჯი სიმულაციისთვის აფრთხილებს მას. განმეორებაზე კარგად არ გამოჩნდა, იყო თუ არა წესების დარღვევა, ამიტომ ვენდოთ მსაჯს, მაინც და მაინც არც კირკიტაძეს გაუპროტესტებია დიდად ეს მომენტი. ეს კი მეორე ტაიმის ფრაგმენტებია, კიტეიშვილმა მცველების ზურგს უკან კარგად შენიშნა ბაჩო არაბულის მოძრაობა, 1-1-ზე დარჩა მეკარესთან თბილისის დინამოს მერვე ნომერი, მაგრამ დარტყმა კარის მიმართულებით კარგი აღარ გამოუვიდა. შემდეგ უფრო აქტიურობდა გორის დილა, ნახეთ ჩვენ სტანდარტი, როდესაც კარში დაარტყა გორელთა კაპიტანმა ალექსანდრე ყვახაძემ, ოდნავ იზუსტე და ალბათ ვეღარაფერს გაწყობდა აქ სერგეი ლიტოვჩენკო. მე-11 წუთზე აი ამ წესების დარღვევის შემდეგ მეორე ყვითელი ბარათი მიიღო გია ჩადუნელმა, რომელმაც იუხეჟა ახლად შემოსული ნონიკაშვილის წინააღმდეგ და ძიმე მდგომარეობაში ჩავარდა თბილისის დინამო, დარჩა კაცნაკლული გორის დილას წინააღმდეგ, დაინიშნა ჯარიმა, რომელიც შეასრულა ლეანდრო რიბეირომ და დათო კირკიტაძემ შესანიშნავი თავური დარტყმით ახლო კუთხეში გაუტანა სერგეი ლიტოვჩენკოს, წინ გავიდა გორის დილა. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, დინამოელთა მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა, 10 კაცით იყო მოედანზე თბილისური გუნდი, მაინც და მაინც გრძელი სათადარიგო და სკამი ისედაც არ ყავს კახაკაჭარავას. კიდევ უფრო ცუდი რამ მოხდა მატჩის ბოლო წუთებზე, მეორე ყვითელი ბარათი ხელით თამაშისთვის მიიღო ოთარ კიტეიშვილმა, იმის მიუხედავად, რომ ძალიან სთხოვდა ის ყრუაშვილს, რომ არ ეჩვენებინა მისთვის გაფრთხილება, არ შეისმინა მისი თხოვნა საჯმა და საბოლოოდ 9 კაცით დაასრულა შეხვედრა თბილისის დინამომ წიქარიძის და კირკიტაძის გოლებით. პირველი გამარჯვება მოიპოვა ზივარიეს გუნდმა ეროვნულ ლიგაში.
come with a little bit of ებრაელმა სპეციალისტმა აღნიშნა, რომ მისმა გუნდმა მაინც და მაინც კარგი თამაში ვერ ჩაატარა, მაგრამ შეტევაში უკეთ გამოიყურებოდა ვიდრე მეტოქე და დამსახურებულად მოიგო. Also today some periods of okay football but we can play much better and we will, but we are happy with the score.